მოგესალმებით, ბიჭურფა სამაყურებლებო, ეთერშია გადაცემა ყვითელი მიქსი, მე გადაცემის წამყვანი თიკი გელაშვილი გახლავართ, დღევანდელი ჩემი სტუმარი, ყველასათვის საყვარელი, მე მგონი გამოცხადებაც არ გჭირდება, ადამიანი ძალიან საყვარელი, ცნობადი პიროვნება, ჩვენი სოსო კავკავაშვილი. სოსო თუ იასე, როგორ მოგმართო? როგორც კი. მოკლედ, ჩემთვის ყველაფერი ხარ სოსო იასეც და როგორც გურავი იტყო და ხოლმე იოსკაც, ხო? როგორ ხარ? კარგად, თავად როგორ ხარ? კარგად ვარ და ძალიან დიდი მადლობას გეტყვი, რომ ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი. მეც მადლობას გეტყვით მოწვევისთვის. რაღაც ეხა ეს ეტაპი მიდგას, რომ ეხა გუშინ წინ დამირეკეს ერთ-ერთი გადაცემიდან ახალ გადაცემას. ერთ-ერთი ძალიან ისეთი კარგი ტელევიზია, რეიტინგული არხი არის, უცხოური მეგა შოუს ქართული ვარიანტია, ბევრი თამაში და რაღაც აი ამ ეტაპზე რაღაცა ისეთი პაუზა მქონდა, მაგრამ შენი ხათრით და თქვენი პროდიუსერის ნატა გულიაშვილის ხათრით, რომ ჩემი ბავშვების მეგობარია, უარი ვერ გითხარი. ძალიან დიდი მადლობა, დაგიფასებ. ეს თქვენთან ვარ. დაგიფასებ. ან თქვენით ვიწყებთ ახალ სატელევიზიო სეზონს. და კეთილი იყოს მოკლედ შენი ფეხი ჩვენს ტელევიზიაში და ჩვენს გადაცემაში კონკრეტულად. განწყობა ხომ გაქვს ამაღლებული? კი. ну тим софлиеში და ქვეყანაში მიმდინარე პანდემიური მოვლენების პარალელურად როგორი განწყობა შეიძლება ქონდეს ადამიანს, თუმცა პოზიტივს ვინარჩუნებ ბოლომდე. როგორც ყოველთვის პოზიტიური ხარ ხოლმე შენ შემოყარ. კარგად ვიყავთ ყველა. მომიყევი აბა როგორი ბავშვობა ქონა, როგორი ბავშვი იყავი და საერთოდ ბავშვობაში დაბრუნებას თუ ისურვებდი? ცირა არის, მე ესე მგონია და ესე ვფიქრობ, რომ ადამიანმა ის რაც გაიარე, უკან დაბრუნება არასდროს არ უნდა ისურვო. მე ყოველ შემთხვევაში ესე ვფიქრობ. რაც შეეხება ხა ბავშვობას, კახეთის ერთ-ერთ ულამაზეს სოფელში დავიბადე, კარდენახში და ძალიან მიყვარს ჩემი სოფელი და ძალიან ლაღი და კარგი თავისუფალი ბავშვობა ქონდა და ისე კარგად კარგი ბავშვობა ქონდა, იმიტომ მაშინ სულ სხვანაირი ურთიერთობა ქონდა, ბავშვობა სხვანაირი ქონდა. თამაშებიც სხვანაირი ვიცოდით მაშინ დელმა ბავშვმა და ახლანდელმა ბავშვმა და ძალიან გვიხარო და თბილისელი სტუმრების ჩამოსვლა ჩვენ სოფლელ ბავშვებს. აი მაგალითად ნატა არ ჩამოდია და ნატა და ჩემი მეზობლები იყვნენ კიდე სხვა თბილისიდან, ესე ყოველთვის ინტერესის ესე კარებთან მივდიოდი და ვდგებოდით, იმიტომ გვეგონა რომ ისინი ცოტა სხვანაირი ბავშვები იყვნენ ხოლმე, თუმცა ძალიან კარგი ურთიერთობა ქონდა, ბევრი კარგი რამ ახსოვს ბავშვობიდან და არასდროს არ მქონია სურვილი რომ ის პერიოდი დამებრუნებინა ჩემ ცხოვრებაში. ა ბავშვობაში დაბრუნებას არის სურვილი, ისევ ამ ასაკში გინდა ყოფნა ხო? საიდან დაიწყო შენი ცნობადობა? აი პირველი ნაბიჯი. ცნობადობა არაც ცირა ცოტა ისეთი ნათქვამია ცნობადობა. კარიერა ალბათ. ხო, მე შენ გიცნობ აი რამდენი ხანია. იცი ესე პირისპირ ახალი გაცნობილი მყავ ხარ, მაგრამ დიდი ხანია ეკრანზე ხედავდა. ცნობადი სახე ხარ. თბილი იცით რა არის? ჩვენ რაღაცა მიზეზების გამო თბილისში გადმოვიდა ჩვენი ოჯახი საცხოვრებლად, ნუ შესაბამისად სკოლაც აქ დავამთავრე, მე რა უმაღლესში ჩავაბარე. ტელეჟურნალისტიკის და პრესის ფაკულტეტზე დავამთავრე, მე მაგისტრატურა დავამთავრე და ну გამოვედი პროფესიო დიპლომირებული ჟურნალისტი ვარ. თავიდან ну პოლიტიკაზე, სოციალური თემა მაინტერესებდა ყოველთვის და მუშაობდი და ну ერთ-ერთი ძალიან ისეთი უცნაური ფაქტი მოხდა ჩემ ცხოვრებაში. გარდამავალი პერიოდი იყო, აი სააკაშვილი უკვე მოსული იყო ახალი და რაღაცა დიდი აურზაური იყო. აი ეს პოლიტიკურ სამართლებრივი და აი ამაზე მოვამზადე ძალიან ისეთი ჭეხარე, მასალა, მაშინ გაზეთ ობიექტივის მიმართულების რედაქტორი იყავი და ერთ-ერთი ქალბატონის მეუღლეს მანქანამ და ის მაღალჩინოსანი იყო და ეს ამ ქალბატონს ჩვენ დაუმაგრეთ ესე ჩუმად ჩამწერი, მაშინ ზოგადად ახალი ხილი იყო და ნუ შევაგზავნეთ ის გამოკითხოთ თუ როგორ აიძულებდნენ რაღაცეების კეთებას ამ მათ სასარგებლოდ ჩვენების მიცვას არა და მამაკაც მის მეუღლეს ძალიან ძიმე მდგომარეობა ჰქონდა სამყოფოში და არც მკურნალობდნენ და მახსოვს როგორ გადაიბირეს. ნუ ჩვენ მაშინ პატარები აღმოჩნდით და ეს ქალი მე რედაქციასთან ბენზინით მოვარდა, მაშინ გააშუქა აბსოლუტურად იმდროინდელმა მედია, ამ ეს იყო იმედიის თავი დროება, აი გიორგი თარგამაძეს სოსო ბარნაბიშვილი ძალიან კარგად მოხსოვს ეს სიუჟეტი და პირველი კარიერა ესეთი
მქონარე კარიერა ჟურნალისტიკაში ჩემი მაშინ დაიწყო, როგორც სოციალური მიმართულების საზოგადოებრივი. ძალიან გემოვნებიანი ხარ. გემოვნებიანი ადამიანი ხარ, ყოველთვის ვამახვილებ ხოლმე ყურადღება შენი ჩაცმის სტილზე. და აი დიზაინერობა თუ გიწდიან სრული თუ ქონია. ხატავდი და ეხლაც ხატავ და სხვათაშორის ჰობი მქონდა, გირჩებს ვაგროვებდი ხოლმე და მე თიხის და გირჩის ნაზავებს ვაკეთებდი ხოლმე და სკოლის პერიოდში გამოფენაც მქონდა, მაქვს რამოდენიმე გაკეთებული, აი ეს ქანდაკებებს ვაკეთებდი ხოლმე თიხით და სხვათაშორის ყოველთვის ვწერწავდი ხოლმე მოდელ გოგონებს, კი ბატონო, და მათ ვაცნობდი ხოლმე, მე მკერავდი, იმიტომ დედა არის პროფესიით მკერავი ინჟინერი, ერთ-ერთი დიდ სამკერვალო ფაბრიკას ხელმძღვანელი და რაიონშიც და შემდგომ უკვე თბილისშიც, მე მისი მეორადი პროფესია იყო და რაღაცა ის კერვასთან, ნაჭერთან ურთიერთობა, აი დედა იყო იმ დროინდელი მკერავი, როდესაც აი მაშინდელი ინტელიგენციის თავმჯდომარის ცოლები და ისინი მოდიოდნენ და იკერავდნენ ხოლმე და რაღაცა ახლებს, მაშინ ესეთი ჟურნალი გამოდიოდა, რუსული ჟურნალი იყო, მომოდების სამყარო ერქვა და იქიდან იღებდა რაღაცას და იქიდან გამომყვა და კი, ნუ და აი გემოვნების ჩამოყალიბებაში აი წვლილი მაშინდელ პერიოდს მიუძღვის. არ გიცდია დიზაინერობა. ფიქრობ, რომ ძალიან განსხვავებული და კარგი დიზაინერი უნდა იყო. იცოდე, ეს ექსკლუზივი ჩემია, შენ რომ დიზაინერი გამოხვალო და იცოდე, რომ ეს ჩემი იდეა. ფიქრობდა ამ სეზონში აუცილებლად შემოდგომა ზამთრის კოლექციას, აუცილებლად ჩვენ მეგობართან ერთად შემოგთავაზებთ, ჩვენ ვაკეთებთ ერთობლივ დრენს მე და გურამი. ეს იქნება ძალიან ყვირალა და ძალიან ექსკლუზიური ბრენდი იქნება. აი, ვერ შემიძლი ხარ თორემ. და იქნება ძალიან მაგარი ჩვენებაც თავისი ყველაფრით. აუ, რა მაგარი იქნება. და ჩვენი ახალი სიტყვა იქნება მოდის სფეროში. მე მჯერ არა, კარგად მიგვიყვარს. აუცილებლად, იმიტომ რომ გურამისაც თავისი სტილი აქვს და ძალიან გემოვნებიანი და შენს განსხვავებული და ძალიან გემოვნებიანი და მოკეთ როგორც მეგობრებიც კარგები ხართ და დარწმუნებული ვარ, რა საქმესაც არ უნდა მოკიდოთ ერთად ხელი, ყველაფერი იდეალურად გამოგვივა. კი, ყველაფერი და ყველაფერი გამოგვივა, დარწმუნებული ვარ. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ ორივე. სახელის დარქმავაზე ხომ არ გიფიქრიათ? იცი რა არის, ჯერ არ სახელზე აიხლავართ მუშა პროცესში, სიმართლე რა. So good, ჩემი პროდიუსერი მეუბნება, შეიძლება რომ განხილოთ, შეიძლება რომ განვიხილოთ. კი, რაღაცა Dolce & Gabbana-ს ვარიანტი არ მინდა რომ იყოს და და გულიაშვილი მეუბნება, ეხლა რომ so good დაარქვით და ძალიან მაგარი სახელი იქნება ორივესთან ასოცირდება. ხო, შეიძლება მეკპირდებით, რომ ჩვენი ბრენდი ევროპაში ძალიან მალე გავა, იმიტომ რომ მე მაქვს ჩემი კონტაქტები და ასევე ფესტივალი მაქვს, რეგიონ ფეშენ უიკის ლიცენზია მაქვს, რომელიც სოფლიოს 33 ქვეყანაში ტარდება და მათ შორის საქართველოში 2 წლის განჩატარდა და აი აქედან გამომდინარე მე მაშინ მყავდა სასომხეთი, გერმანია, აზერბაიჯანი, პოლონეთი, მაშინ რუსი დიზაინერების შემოყვანაზე და ბლოგერების შემოყვანაზე სახელმწიფო მოარი გითხრა და აი მათთან დღემდე მაქვს კონტაქტები, მაშინდელი სტარტაპერი დიზაინერების კოლექციები აბსოლუტურად ყველა წავიდა გერმანიაში, ყველა გაიყიდა და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ქართველი დიზაინერებს. ამიტომ აი ამ რესურსს საჩვენოდაც გამოვიყენებ დიდი სიამოვნებით. იმედია ქართული მოდის წარმომადგენლებს, დიზაინერები კონკურენტებად არ მოდის სივრცეს დაიპყრობთ. მე პირადად დარწმუნებული ვარ ამაში. შოუმენი ხარ სოსო? იცი რა, კი. ყველა ადამიანები დგავთ ჩვენ წინ შოუს ამ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს ცხოვრება ჩვენთვის არის დიდი სცენა, სადაც ყველა ადამიანს აქვს თავისი როლი, მორგებული და ის ნიღავი. თავარი ეს ნიღავი არ იყოს ცუდი. ყალბი და რაღაც ისეთი ცუდი არ იყოს. აი რა განსხვავება რეალურ სოსოსა და შოუმენ სოსოს შორის? ცირა, რეალური სოსო არის ძალიან სხვანაირი, თუმცა ეს რაღაც ესეთი გამოძახილები მაქვს ხოლმე პერიოდულად ამ სოციალურ ქსელში, ისიც როდესაც ძალიან დეპრესიული ხასიათზე ვარ და დეპრესიულ განწყობაზე როცა ძალიან ვარ. თო აი რეალური სოსო არის სულ სხვანაირი, აბსოლუტურად სხვა რამეზე ოცნებობს, სხვა რამე ხიბლავს, თუმცა მომწონს ის, რასაც ვაკეთებ, რომ არ მომწონდეს, ამას ვერ გააკეთებ. დროებით იქნებოდა ეს თან შეყოლიებაც, იცი რაღაც ეს
ეს იცი ჩვენი მე და გურამის ტანდემი დაიწყო რაღაცა პანდემიური ურთიერთობა იყო და აი არაფრით მთქმელ სამყაროში, როდესაც აი არაფერი არ ხდებოდა, რაღაც აი ნათელი წერტილივით იყო ჩვენი გამოჩენა და ეს არტების კეთება, რასაც ჩვენ დავაკეთეთ. არანაირი კონცერტი, არანაირი შოუ. ხო და ყველა მაგას წერდა და აი ამან მოხდით მოგცა, რომ გვეკეთებინა, თორე მე ვაკეთებ ისეთ აკადემიურ პროექტს, როგორც არის საქართველოს სამეცნიერო აკადემია. ხო, აი საზოგადოება სხვა კუთხით გიცნობს და მინდა რომ ცერემონია პერსონა და აი მინდა გითხრათ, რომ ერთ ერთი ადამიანი დღემდე აი რაღაცა 1%-ის გარდა ვერ ხვდება, თუ ისოსოც მე ვარ და ესოსოც მე ვარ. აი ეს არის ჩემი ორი მე, რომელიც იქით არის. ეს ზოგადად ემოციური ვარ, დეპრესიულიც ვარ. და ნუ აი უარყოფითი კომენტარები იწერება. ხა ვინც არ იცის რეალურად როგორი ხარ, მე დარწმუნებული ვარ, ადამიანმა 1 საათითაც რომ გნახოს, თავის წარმოდგენა შეექმნება, თუ რაოდენ კარგი ადამიანია. ერთას მეძახიან სხვათაში. ხო და ისე მიკვირს, მიკვირს. აი ოღონდ მართლა. ვინც არ მიცნობს ოღონდ ბევრს უთქვი, აი თუნდაც იმ ადამიანებს, აი ჩვენს მაყურებელს, მერ პირდაპირი კონტაქტი მქონია, აუ შენო ძალიან წერვა მეგონე და რა კარგი ტიპი ყოფილი ხარ და არა და საერთოდ არ ვარ ესეთი წერვა და რატო მომაკრა საზოგადოება მიადლიყი? ალბათ იმიტომ რომ შენ იმიჯიდან გამომდინარე. აი ცით არის, ალბათ იმიტომ რომ მეგობრის გარდა არავის ამპატიო შეცდომას და აი ამ შემთხვევაში დიპლომატიური უნარი მაქვს ნაკლებად, იმიტომ ერთხელ გადა ბოდიში და ერთხელ გადაფრთხებულს უკან აღარ ვისრუტა. კი ბატონო. არ უნდა იყოს ძალიან ახლო ჩემი მეგობარი, ძალიან საყვარელი ადამიანი, რომ ვაპატიო მე ჩემ ბიოლოგიურ სისხლის ნათესავს რამოდენიმეს არ მიპატიებია ის, რაც არ იყოს საპატიებელი და ნუ ალბათ აი ამან რაღაცა ამან დაამკვიდრა ის ახალი, რომ თითქოს სწერვა ვარ და თით რა არის თან თუ ჩვენ ადამიანებმა ჩვენი ადგილი არ ვიცით სამყაროში და ის სტატუსი რაც გვაქვს მყარად არ განვითავისეთ, იცი? მე რაღაცა გვივარდება. ანუ და მე გინდა რომ უნდათ რომ გადაგიარო საზოგადოებამ და ეს მასწავლა იმ ცხოვრების სირთულებმა რაც აქამდე გამოვიარე. აი უარყოფითი კომენტარები შენზე მსმენია, წამიკითხავს და შენ რა რეაქცია გაქვს? ნამდვილად არ იმსახურებ, მე დარწმუნებული ვარ, როგორც გურამის შემთხვევაში, ისე შენ შემთხვევაში არც ერთი არ იმსახურებ ამ უარყოფით კომენტარებს, მაგრამ იწერება, ხო? იწერება. ეხლა შეიძლება აღარ, იმიტომ რომ უკვე სხვა სტილი მოირგე, ხა? იწერებოდა. აი რა რეაქცია გაქვს? ეხლა შეიძლება დაიწერეს, იცით რა არის? აი თავიდან მქონდა რეაქცია და განვიცდიდი, მაგრამ იცი, მე აი სოთეშორის ჩემს ფსიქოთერაპევტთან ვიზიტისას მან მითხა ესეთი რაღაცა, რომ იცი რა არის, არ მიაქცია ყურადღება. მოდი აბა, რომ გათენდება, ანუ არ ჩაყვე კომენტარებს და არ წაიკითხო. და თან იცი რა, როგორ მოიქეცი, რომ აი ის იმათხო შენ არიცნობ და არ გიცნობ შე როგორი ხარ პიროვნულად და რა თქმა უნდა შეიძლება დაგიწერო ნუ არ ყოფითი კომენტარი და არ მიაქცე ყურადღება, დაიკინდე. ყველაზე კარგი წამალი ეს არის და ნუ დავიკიდე და ეხლა აღარ ვაქცე ყურადღებას პირიქით რაღაცებს, რომ ისკრინავენ ხოლმე, ძალიან მეცინება პოზიტიურად ხდება. კი პოზიტიურად. თან რაც უფრო წარმატებული ხარ, მით უფრო ბევრი მტერი გყავს ზოგადად ესე. ყოველ ზოგადად ყველა წარმატებული ადამიანის შურთ და ყველა წარმატებულ ადამიანს აბულინგებენ, იმიტომ რომ ჩვენ სხვა, ნუ იცი რა, ეს მსოფლიოს ქვეყანაში ყველა ტაბლოიდებში, ყველა ტაბლოიდში ეს ხდება, ყველა ცნობილი, ყველა პაპსა ადამიანს ეს ხდება, ყველას აბულინგებენ. მაგრამ იცი რა, საქართველოში მithumet უფრო ძალიან კი გამძაცებული, იმიტომ რომ საქართველოსი ბაზარის პატარაა, იცით? თან არ არის ხალხი რეალიზებული, დასაქმებული არ არის ხალხი და მეტი დრო აქვს იმისთვის, რომ ვიღაცა აკრიტიკონ. ნუ არ ვიცი, ეს ძალიან ცუდი ფაქტია და მინდა რომ ეს აღმოიფხვრას და აღარ იყოს ესეთი რაღაც, რომ სხვისი თან როცა კონკრეტულად ჩვენ ადამიანი არ გეხება, აი ჩემთვის წარმოუდგენელია როგორ უნდა გალანძღო. აი არ ვიცი, ესეთ რაღაც წარმოუდგენელია. ამიტომ შენთვის უარყო, შენზე უარყოფითი კომენტარები რო იწერება, ძალიან ბრაზდები ხოლმე და მე არ ბრაზდები, ამიტომ შენც არ გაბრაზდე. აი დღეიდან ვეცდები. არ გაღიზიანდე აი ესეთ, იცი მე უკვე უნდა მიყო ადამიანი მზად, როდესაც რაღაცა ნაბიჯს დგავ და შენ ხდები საჯარო ფიგურა, უნდა იყო მზად იმისთვისაც, რომ შეიძლება დაგაბულინგო, გაგაკრიტიკონ. ზოგჯერ ჯანსაღად მე არ ვიტყვი და არ გამოვრიცხავ, რომ
შეცდომებს არ დაუშვებ, შეცდომებს გამო კრიტიკას არ მივიღებ და არ დავიმსახურე, მაგრამ იმ კრიტიკის, იმ ბულინგის 90% ეს არის კლავიატურის ვირთხების, აი არ შემდგარი ადამიანის, რომელსაც არ აქვს პირადი ცხოვრება და არ იციან რით გაერთონ იმათი ნააზრევი, ნაკომენტარები და ესე შემდგომ. ამიტომ ქუჩაში ხო გვხვდება ხალხი სიყვარული, დარწმუნებული ვარ. ძალიან ბევრი ადამიანი აი ხვდება ქუჩაში, რომ გავდივართ, მით უმეტეს აი ჯგუფი პარალელური სამყაროს ჩამოყალიბების მერე და ჩვენი სასიმღერო წყალებში ჩემი განსაკუთრებით არის გურამი შეუძლია სიმღერა და კარგად ვღერის. აი ამის მერე ხო, ნუ ეხა მე ისე იმდენი მომღერალი ვიცი, ვინც კავითომ კარგად ვღერის, მაგრამ იმათ შეიძლება მეცვანჯობო. იცი და ეს პოზიტივით მავსებს, აი დილით მესენჯერს რო ხსნი ხოლმე, ძალიან ბევრი უცნობი ადამიანის თბილი მესენჯერსაც ვღებულობ. ძალიან მაგარია. და მიხარია და პოზიტივით მავსებს და ქუჩაში შეხვედრილ ადამიანი კორპორაციულ საღამოზე, რომელსაც ხშირად ვართ მე და გურამი წამყვანები, აქაც ძალიან აი ისე ისე ხვდებიან ხალხი და იცი როგორი ადამიანები ხვდებიან, რომ ის ბულინგი ფეიკი აკაუნტები აღარ მაინტერესებს. აი მაგალითად ჩვენ ვიყავით გასულ წელს, აი ნახაწლებს დაბადების დღე და ერთ-ერთი კლინიკის სამშობიარო სახლის დირექტორს, გინეკოლოგს, ძალიან სერიოზული და აკადემიური ხალხი იყო, შეკრებილი ექიმები სულ ისეთი სასტავი და აი ტიპი შოქში ჩავარდა, ეგონა რომ უბრალოდ ეს სიმღერა ჩაორთ, ეს ისახაცლა ჩვენი სიმღერა და აი 15 წუთი იატაკზე იგორავა სიხარულისგან, იქ როგორია ხა ტიპმა და ნუ ეხლა ეს უკვე ფარავს დანარჩენ ყველანაირ ნეგატივს. ძალიან სახალისო იყო როგორც სიმღერა, ასევე ვიდეო რგოლიც ძალიან და მე ვფიქრობ რომ არ უნდა დაიშალოთ, უნდა იყოთ ერთად და ბევრი მაგარი და ეხლა ჩავწერ ძალიან მალე ახალ სიმღერას. აუ რა მაგარია, ველოდებით მოუთმენლად. სად გრძნობ თავს ყველაზე კომფორტულად რა სიტუაციაში? სახში ყოფნა გიყვარს ხო? მე ძალიან მიყვარს ხმაურიან ადგილებში. მეც არ უნდა არა კომფორტულად ცხოვრობდე, სახში გრძნობ ყველაზე კომფორტულად თავს და ყოველთვის მეჩქარება სახში წასვლა. აა შენს სახში მაინც მეც მირჩენია სტუმერწოს და აქეთ მომივიდეს. იცი რა არის? ვისვენებ სახში, გონებას ვასვენებ. იმიტომ ძალიან მიყვარს ურთიერთობა დედასთან, ურთიერთობა მიყვარს ჩემი ოჯახის წევრთან, ძაღთან, რომელიც ოფიციალურად ვიშვილეს ხოთაშორის და პასპორტი აუღე და აი გვარიც მივეცი. და აი ძალიან დიდი ანტიდეპრესანტია ცხოველებთან ზოგადად ურთიერთობა და ამიტომ ძალიან მეკომფორტება სახში ყოფნა, თავისუფალ დროს მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ეს თანაბრად გადავანაწილო მეგობრობა, გართობა და სახლიც. რომ შეგეძლო სახლიდან გაუსვლელად საქმეების მოგვარება, არც მაგაზე იყოს. 24 საათის განმავლობაში სახში ვარ. მაგას მოგატყუე და გამომიწყილია. კარგი, სახში გძნობ თავს ყველაზე კომფორტულად. ადამიანი, რომელიც ყველაზე მეტად გეიმედება, ვიცი რომ არის შენი დედიკო, ხო? კი, რა თქმა უნდა. ისეთი სიყვარულით გამოირჩევა ხოლმე სტატუსებს რო ხედავ შენსაც დედის მიმართ, ისეთი აღფრთოვანებული, ისე წუხდი, როდესაც ჩვენ. თქვი რა არის? აი ამბობენ რომ სამყაროში შეუცვლელი არავინ არ არის. ერთადერთი არსება სამყაროში სულიერი არსება და ისიც არის დედა. დანარჩენი ყველაფერი არის ტყუილი, რომ ეხლა მე რო გითხათ, რომ ჩემი საყვარელი ადამიანია, ყველაზე მეტად რომელიც მეიმედება, ჩემი მეგობარი, რომელიც მეიმედება, ჩემი და ან სხვა ვინმე, რომელიც მეიმედება. რა თქმა უნდა, ჩემი მეგობრებიც, ოჯახის წევრებიც მეიმედებიან და ყოველთვის ვიცი, რომ თუ კი რამე გამიჭირდა და დამჭირდა, აუცილებლად ისინი იქნებიან ჩემს გვერდით, როგორც მე, მაგრამ ჩემთვის შეუცვლელი ადამიანი არის ჩემი დედა. თან რაღაც განსაკუთრებული ურთიერთობა გაქვთ? ხო, რაღაცა, იმიტომ რომ კი, იყო რაღაცა ისეთი ჩემი ცხოვრების ისეთი მძიმე ეპიზოდები, როდესაც მე და დედა ვიყავით ერთად და ჩემი ექიმი და ამიტომ ეს ადამიანები არიან, რომლებიც ჩემთვის არიან დღეს შეუცვლელები. დედა არის ჩემთვის შეუცვლელი. დანარჩენი ყველაფერი იცვლება ცხოვრებაში და დამეწერება. იმდენ სფეროში გაქვს უკვე ბედი მოსინჯული, რომ კითხვა მიჩდება ესეთი პოლიტიკაში თუ აპირებს? ყველა სფეროში ვარ სტაბილური, ყველგან. თუნდაც საპროდიუსერო სფეროში 7 წელი აკეთო ერთი და იგივე პროექტი ქვეყანაში, სადაც არაფერი ახდება ფაქტიურად.
თუნდაც სატელევიზიო მიმართულებ, თუნდაც შოუში, თუნდაც მომღერლო. კი ბატონო, აი ყველგანცადებელი. იცი რა არის? პოლიტიკაში სადაშერს მიდაგურა ვსაუბროთ ხოლმე, მოდი ხარ შევქნათ პოლიტი. იმდენი ფანი ყავს, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ პოლიტიკურ პარტიას და იმ საარჩევნო ბარიერს გადავლახა. აუ, ფიქრობ, აი მომავალი ანუ 4 წლის ახალ საპარლამენტო არჩევნებში გურამი თუ ამ ბანკზე გამოუყვება დიდი სიამოვნებით. აი, მეც გამოწევი. სამა პოლიტიკაში აუცილებლად. საერთოდ მე ისე თქვენ პარტიაში სიამოვნებით მომავალ და გავწევრიანდები. დიზაინერების სურვილი მაქვს თქვი და აუცილებლად უნდა დადო ჩემს გადაცემაში პირობა, რომ იქნები დიზაინერი, ხო? ხოდე პირობას. უკვე გითხარით. ხო, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რაღაც წინასწარმეტყველური ნიჭი მაქვს მეც ამასთან დაკავშირებით, რომ იქნები ძალიან წარმატებული. სად აი საკუთარ თავს ყველაზე კარგად სადგრძნობ, სად პოვე? ბევრი სფერო მოირგე, ხო? და განსაკუთრებულად რომელ სფეროში ვარ, ყველაზე კომფორტულად? კომფორტულად თავი. იცით რა არის? ესე ვერ უთყვი იმ საქმეს, რათაც ვაკეთებ, ყველა მიყვარს. ყველა მიყვარს. როდესაც რაღაცა დისკომფორტი მიჩნდება რაღაცა საქმესთან მიმართებაში, ან თუნდაც ეს იყოს სამსახური, იქიდან ვიხურავ ხუთს და მოდივარ, იმიტომ რომ არ შემიძლია საკუთარ თავს მივაყენო, საკუთარ თავზე ვიძალადო და საკუთარ თავს მივაყენო დისკომფორტი და ესე წამოსულ ვარ ძალიან მაღალანაზღაურებადი სამსახურებიდანაც, იმიტომ რომ საკუთარ თავზე თავს ვერანაირად ვერ ვაიძულებ და იძულების რეჟიმში ვერ ვიქნები. იმ სფეროში ამ ეტაპზე რა სფეროებშიც ვარ, ყველა სფერო მომწონს, მიყვარს და ნუ ჯერჯერობით ვარ ამ სფეროებში და ანუ ესე ვერ გამოვარჩე, რომელიც სად უფრო უკეთ გწნობ თავს. როგორც ჟურნალისტი, როგორც წარმოდგენილი. იცი რა არის, მე წერ ჟურნალისტურ სტატიებსაც, ანუ არ დამიკარგავს, უფრო კომერციული ჟურნალისტიკაში ვარ გადასული და მუშაობა მიმართულებით, ესე რომ თლად ანუ სუფთა ჟურნალისტიკას ჩამოშორდი თქო. ტყუილი იქნება. და არც მაქვს ამის სურვილი და არ გამოვრიცხავ, რომ დაუბრუნდე თუნდაც იმ ჟურნალისტიკას, რითაც დავიწყე, ან პოლიტიკური მიმართულების ჟურნალისტი ვიყავი ბევრი წლები. საზოგადოებას აინტერესებს დუეტი პარალელური სამყარო, დაიშალა თუ ბოლოს და ბოლოს ერთად ხარ? ანუ აღარ ჩანხართ ისე. Ну, ისა როგორც საზაფხულო ტაიმაუტი ქონდა აღებული და ბევრი კარგი რამ გავაკეთე ამ ზაფხულში მე და გურამიმ. ძალიან კარგი პროექტების იდეებს შეიყარა საფუძველი, რამოდენიმე ისეთი პროექტი, რომელიც უკვე დავაპატენტეთ და ძალიან მალე დავიწყებთ ამ პროექტების განხორციელებას. ძალიან ხმაურიანი და მასშტაბური პროექტი იქნება. მე შეიძლება მუშაობდით პერსონაზე და ამის ფარგლებში რამოდენიმე ადგილას ვიყავით მიწევით დასასვენებლად წასულები. რა თქმა უნდა, კი, ახლაც მუშაობის პროცესში გვაქვს და დეკემბერში გვექნება დაჯილდოების ცერემონია. ძალიან კარგი. საკუთარი თავის მიმართ რამდენად კრიტიკული ხარ? იცი რა არის? საკუთარი თავის მიმართ კრიტიკული? რა ვიცი, ცოტა ნაკლებად. ანუ კრიტიკული რო ვიყო საკუთარი თავის მიმართ, არა, არ გავაკეთებდი იმას, რასაც ვაკეთებ. ვაიმე, რა ცნობილი პასუხია. როგორ ადამიანთან ვერ ასროს ვერ მეკობრებ? როგორ ადამიანთან ვერასდროს ვერ მეკობრებ? ყოველთვის მაქვს დისკომფორტი ტყუილთან. ხო. ღალატი არ შემიძლია, ვერ მოღალატე ადამიანებთან, პათხალი ადამიანებთან, რო გავიგორი ეს ადამიანი ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ გავუტარებ და მე ვსიო საერთ სამუდამოდ დავასრულებ მასთან ურთიერთობას და ესეთი რამდენიმე ადამიანი რომ თან ეს სამი ძირითადი თვისება უნდა ქონდეს ადამიანს, არ უნდა ქონდეს ეს სამი უარყოფითი თვისება, რომ იმ ადამიანთან მე ვიურთიერთობო და ან ვიმეგობრო და ესეთი ჩემს გარშემო ამ ეტაპზე არავინ არ არის, ვისაც ეს თვისებებია, ძალიან ცუდი თვისებებია, კი და ბევრჯერ მიმიტევია ადამიანებისთვის. კარგი, გავიგეთ, რომ ხარ მიმტოვებელი, მაგრამ ადამიანმა რომელმაც რაღაც სერიოზული დაგიშავა, ისევ ისეთ ურთიერთობას აგრძელებთ თუ დისტანციასაც? იცი რა, გააჩნია თქვენ ახლა სერიოზულში რას გულისხმობთ? ერთხელ თუ გიღალატა, ანუ ისევ იმ ურთიერთობას დაუბრუნდები?
არ გექნება იმის მოლოდინის რეჟიმში. ღალატიც როგორი იქნება, მაგასაც გააჩნია. აი, შენ ძალიან დავეტანი მივტოვებელი ყოფილ ხარ. არა, ხო, ნუ ახლა, ნუ იცი რა არის, ეს ზოგადად ღალატის სიტყვა ძალიან ბევრი სიტქმელია ახლა. და ნუ გააჩნია რა ასპექტში იგი ღალატებს. აი, შენ ინათქვამი რომ დაგხვდეს წინ. არა, იცი რა არის, გააჩნია რა სიტყვის. მოდი, ესეთ პასუხს გაგცემთ, მიჩენია რა ეს იგი პასუხი. ყველა ადამიანს რაღაც ისეთი აქვს გარეგნობაში, რაც არ მოწონს, თუნდაც სიმაღლე, თუნდაც წონა, შენ თუ შეცვლიდი რაიმე შენს გარეგნობაში. ამ ეტაპზე მაკმაყოფილებს ჩემი გარეგნობა და თუ კი იმის აუცილებლობა კი ერთ ოპერაციას იკეთებ ნაავარიების შემდგომ ოპერაციას რაც მგონია რომ ისი კომპლექსიც მაქვს თუმცა თუ კი ანუ ოდესმე დამჭირდა რომ ანუ პლასტიკურ ქირურგიას მიმართო გავიდიდო საჯდომი ტუჩი ცხვირის ფორმა შევიცვალო სახეზე ნაუჭები გადავი გადავიტკიცო. ამის წინააღმდეგი არ ვარ, თუმცა ძალიან რობოტული ადამიანები არ მოყვარს. ხო, რაღაცა ცოტა ის სადღაც ცოტა პატარა ნაოჭიც იმ ასაკს ალბათ მოუხდება, რა ასაკშიც უნდა გაგიჩნდეს იქნება. ამ ეტაპზე არის არაფერი არა, მაგ გაკეთებული. ხო, იდეალურად გამოიყურე. ეს შენი კომპლიმენტები, მე მეგონი არაფერს არ ვაკეთებ. თქვენ ძალიან კარგად გამოიყურე, ძალიან მადლობა. თქვენც არა, ჩვენ მეგობრები ადამიანი თავად ქმნის თავის ბედს. როგორ ფიქრ? კი, რა თქმა უნდა, თანდაყოლილი ბედი მე ბედის ამჭერა. შენ თვითონ ქნის შენ? რა თქმა უნდა. აი ახლა რა თქვა რომ ამერიკაში უნდა წავიდე 5 დღეში, შეძლებ მაგ ყველაფერს. მიცი რა არის რაღაცა ისეთი არარეალური ხო 5 დღეში შეძლებელი ამერიკაში წასვლა თუმცა დედას დედაშვილი ცხოვრობს ამერიკაში და დახლებთ აი რომ მოვინდომო ბელჯელ მქონია ის პირობამ თუ თუნდაც ამერიკაში ესპანეთში რომ წასულიყავი და რომ მოვინდომო აუცილებლად წავალ, აი არანაირი პრობლემა არ შემექმნება. და დიდი სამონებით. აი, ცით რატო ქმის ადამიანი თავის ბედს? ჩვენ რაღაცაზე ყოველთვის გვთქვიან, ნეტა ეს არ გამეკეთებინა, ხო, უფრო უკეთესი იქნებოდა. მოდი, ანუ აი ეს რა გაგვიკმ და მე ამ ყველაფერს ჩვენ ვაბადალებთ ბედს, რომ აი რა ამ ბედზე ყოფილა დაბადებული. არა, არ ჩაიდინო ის, რაც შეიძლება შენ ზიანი იყოს. იქნება ბედის ბრალია რო ის ჩაიდინო. არა, ესეთი რაღაცები სამჯერა. სრულწმენების გჯერა. არც სრულწმენების ამჯერა. რამის გჯერა? არა, როგორ არა მჯერა, მაგრამ სრულწმენების და ბედის ამჯერა. აჰა. საკუთარი თავის ხო გჯერა რაც თავარია. თავარია. საკუთარი თავის მეგობრების საყვარელი ადამიანების ოჯახის წევრების მჯერა. აჰა. თავად ქმნი საკუთარ ბედს შენ პირადად. რა თქმა უნდა, კი. და იღბლიანი ხარ როგორ ფიქრობ? მე ვთვლი რომ კი. ხარ იღბლიანი. ვთვლი. ამდენი ადამიანი გიცნობს, ამდენს უყვარ ხარ. იღბალი მარტო ეგ არ არის. შერშერო ხარ ცნობილი რომ უყვარ ხარ ადამიანს, თუნდაც რო არ უყვარ ხარ და განხილვადი პერსონა ხარ. ეს მე არ ამგონია რომ ეს არის იღბალი, ეს ყველაფერი არის დროებითი. იღბალი არის, იცით რა? რომ დაიბადე იქ სადაც უნდა დაბადებულიყავი. რომ ხარ იმ გარემოცვაში სადაც ხარ. დააკეთებ იმ საქმეს, რაც მოგწონს. ეს არის იღბა და აი ამ ყველაფერში რომ გაგიმართლებს. ეს არის იღბალი, თორე ის რომ მე ძალიან მაგარი ბიჭი ვარ და ხვალ ახლა იმაზე ნიუ-იორკ ფეშენ შოუში მონაწილეობას მივიღებ, ეს არის მონდომება და მონდომება ყველაფერი თუ ადამიანი მონდომე ყველაფერი გამოგია ცხოვრებაში. შენი გადადგმული ნაბიჯი თუ გინანია? კი, არ არსებობს მე მგონი ადამიანი, რომ რაღაცა ცხოვრებაში არ ენანოს. მე მინანია აი ადამიანების გაცნობა და შემოსვლა ჩემს ცხოვრებაში, რომლებიც არასდროს არ უნდა შემოსულიყვნენ ჩემს ცხოვრებაში. მომენტი, რომელმაც შენ ცხოვრება შეცვალა? მომენტი, რომელმაც ჩემი ცხოვრება შეცვალა, ეს იყო მამის გარდაცვალება და მაშინ დავაფასე პირველად რა იყო სიცოცხლე და როგორ უნდა მოუფრთხილდეთ ადამიანები ჩვენს და სხვის სიცოცხლეს. ანუ ეს რამდენი წლის ასაკში იყო? 7 წელია, რაც 8 წელია, რაც мама გარდაიცვალა, კი. სამწუხაროა. რატომ ხელში ჩამაკვდა გულის ინფარქტით და ამიტომ ეს ჩემთვის იყო ძალიან დიდი ტრაგედია და ძალიან რთულია, როდესაც საყვარელი ადამიანი მიცენს ცხოვრები და დიდი სტრესი და ან მაშინ მივხვდი გავაანალიზე თუ კი რა თუ რა იყო სიცოცხლე და როგორ უნდა მოუფრთხილდეთ ჩვენ ადამიანები ერთმანეთის სიცოცხლეს.
ძალიან კარგი, მღერი კიდეც. შენ სიმღერას უნდა ვიყურო. არა, სიმღერას ციცით რა არის, ვერთობი. ერთობე. შოუს დგავთ. შოუს დგავთ, რომელიც არის გაყიდვადი დღეს და იყიდება ძალიან მაგრათ ეს შოუ, იმიტომ უამრავ კორპორაციულ საღამოებში მივდივართ თითქოს უნდათ რომ ვიმღეროთ. დუეტები შევასრულოთ და ესე შემდგომ და იცი რა რატომაც არა უნდა ვიმ ანუ კი ბევრი მომღერალია რომელიც კარგად მღერის მაგრამ შოუს ვერ დგავს ხო და შესაბამისად არ არის გაყიდვადი და ნამდვილად შენ ხარ გაყიდვადი პროდუქტი ესე რა თქმა უნდა ვიყიდები თელი ჩემი სხეული და ასევით როგორი თამა თამამი ანუ ახლა თამამები უნდა ვიღოთ როცა საჭიროა იცი რა არის არ მიყვართ აი ერთხელ ერთ-ერთი ძალიან ცნობილი გამოცემას მივეცი ინტერვიუ და სხვათა შორის მასში ყდაზეც გამოიტანეს ეს ინტერვიუ და შემაფასებინეს ანუ ქართული შოუ ბიზნესი საქართველოს შოუ ბიზნესი ხო არ არსებობს საქართველოში არსებობს კომუნისტური ეპოქის ესტრადა რომლიდანაც ჯერ კიდე ვერ გამოვედით. აი ხლა მე მაგალითად მოგიყვანთ მოცა ბუზალაძის გამოსვლას რუსულ მეგა პროექტში. 100 ჟიური შემოაბრუნა და ქალი უცხოური სიმღერის ქავერი შეასრულა და აი მეგონა ჰოლივუდის მომღერალი, ანუ არ ჩამოუვარდებოდა ბიონსეს, შაკირა, ლედი გაგას და კიდე სხვა ძალიან ჰიტაბოი, ძალიან ცნობილი მომღერლებს, სოფლიო დონის მომღერლებს და ანუ ისეთი ჩაცმული იყო თუნდაც ის ტყავის ტრუსი, ბიკინი, ტყავის კორსეტი, ჩექმა, სექსუალური ქალის იმიჯი, მძივები ძალიან გიჟური, ძალიან სექსუალური ცეკვით შოუთი და ნუ საქართველოში გამოდის სცენაზე და კოჭებამდე კაბა ჩაიცვი და იმღერებ აი მე დედას გეფიცე, ანუ აი იცი აი ეს არ გამოგდის ქართველებს და იმიტომ არის ქართული ესტრადა ყოველთვის კრიტიკის ქარცეცხლში და იმიტომ ვერასოდეს ვერ მოვიგებთ ქართველები ევროვიზიას რაც და აი ხლა აიდგნენ და აბრალონ პოლიტიკას, რომ პოლიტიკური სარწმუნო აქვს ამ ევროვიზიას. მე თუ მოსკოვში გავიხდი და სექსუალურად გამოვალ სცენაზე ხა რატო არ შემიძლია იგივე საქართველოსიც ვაკეთო და ეს დავამთავროთ რა ეს ისა რა ქვია დუდუკები და დუქნებით იმ ჰიტავოი მომღერლებმა რომელთ თავიანთავის თავს ჰიტავოებს ეძახიან და კუდი ყავარზე გააქვთ რა ძალიან მაგარი მომღერალია ნუ ნუცა ბუზალაძე უმაგრესი გოგო და შოქში ჩავარდი წაწერა რომ დეწეთ ნუცა ბუზალაძე და რომ გამოაცხადეს მე მივხვდი რომ ეს იყო ნუცა ბუზალაძე და დაარე ევროპის რომელიმე ქვეყნის ძალიან მაგარი შოუმენი მომღერალი და ხა რუსეთში თუ ამ ფორმით გამოდიხარ შედალოცულა გამოდი რა საქართველოში და მუდამ ეს კონცერტებზე დედები დეიდები და ბიძები და მოგცხენიათ მათ ისიან რაც მოყვება საქართველოში და რატო ან არა უყურეთ ჩვენ საზოგადოებას უნდა მივაწოთ ჩვენ საზოგადოებას უყვებათ ანუ ყველა ჰელოვანი კულტურა მსახიობი იქნება მომღერალი იქნება შოუმენი იქნება თუ ბინი იქნება ტელეწამყვანი ჩვენ ყვებავთ საზოგადოებას და ვააზრდოებთ ჩვენი მიწოდებული ინფორმაციით ჩვენი ქცევით ჩვენი მოქმედებით და შემოქმედებით ჩვენ თუ მიბაწვით იმას საზოგადოებას იმ თანამედროვეობას იმ დემოკრატიულ დროთა განმავლობაში მიიღებს საზოგადოებას როცა გადმოვა თუ მივაწვით არ ვაწვით ხო არ ვაწვით ხო აი ჩვენ და გურამ მაგალითად ვაწვით და მიმღებლობა აქვს უკვე საზოგადოებას მაგას ვიძახი თუ მიაწვდი აუცილებლად მიიღებს ძალიან კარგი რესპონდენტი ხარ რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და ბლიც კითხვებით დავბრუნდებით მე და შენ აუცილებლად დროა ჩვენ კარგი ტელეწამყვანი მადლობა არ გადართეთ მადლობა დაგიბრუნდით ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ ჩემი სტუმარიც ისევ მშვენიერ განწყობაზეა როგორც ხედავ და ფანტასტიკური განწყობა ყოველთვის მიყვარს მინ ხო ბოდიშს რო ყოველთვის მიყვარს ტელეკომპანია თრიალეთის სტუმრია იმიტომ აქ ყველა ჩემი მეგობარი როგორც თბილისის ფილიალში ასევე გორის ფილიალშიც მსა ინფორმაციის სამსახურის უფროსე პროდიუსერები ლელა ლობჟანიძე, შორენა ბიჭიკაშვილი, ყველა ჩემი მეგობრები და ჩემი მეგობრები არიან და აქაც ჩემები არიან უმეტესობა და შენც ჩემი მეგობარი ხარ და ყოველთვის მიყვარს აქ რაღაც სხვანაირი აურა იგი ძალიან შინაურული ხო? კი ბატონო, ვაღიარებ რომ ეს ისე და ესე გაგრძელდება ყოველთვის. ვინ გიყვარს და რატომ? ვინ მიყვარს და რატო? საკუთარ თავი მიყვარს ყველაზე მეტად. კარგი, აუ და გიყვარს. იმიტომ რომ თუ ადამიანს არ გიყვარ გიყვარს საკუთარი თავები, ესე გამორიცხვილე სხვას ვერავის ვერ შევარ. კი ბატონო. საყვარელი ფერი. საყვარელი ფერი შავი. დაგასწარი შენი გარეგნობიდან გამომდინარე, საყვარელი პერსონაჟი, რომელთან შეხვედრასაც ისურვებდი.
ზოგადად ესეთი გაფეტიშება ვიღაცებზე და პერსონაჟებზე არ მახასიათებს. ჩემი მეორე მე არის ჩემი საყვარელი პერსონაჟი, რომელთანაც პირისპირ ესე დავდგებოდი. და დიალოგი გექნებოდა. რა თქმა უნდა. მარტივია შენთან ურთიერთობა, როგორ ფიქრობ? არა, რთულია ძალიან. ვა, როგორი გულახდილი ხარ, გიჟდები. რა სხვა რო იყოს, კი მარტივია, ესეთი ვარ, ესეთი ვარ, ესეთი ვარ. არა, ბატონო თქვა. რისიკაშია. ამ ცხოვრებაში არაფრის აღარაფრის აღარ მიშინია, რისიც მიშინდა, იმის შეში უკვე გადავლახე. შიში არა მაქვს. არაფრის, მაგრამ მოლოდინი მაქვს და ეს მოლოდინები არის არასასიამოვნო. რა თქმა უნდა, როდესაც ჩნდება რაღაცა ცუდის მოლოდინი, მოდის ეს ცუდი და ეს არის არასასიამოვნო, იმიტომ რომ ამ შეიძლება ცუდმა შენ საყვარელ ადამიანებს და შენ რაღაც დაგიშალოს. ზიანი მოგაყენოს. კაცები ტირიან? ბატონო? კაცები ტირიან? არ არსებობს ყველა ტირის ცხოვრებაში, ყველა ტირის. კაცი, ხალე მე ყველა მეც ბევრჯერ მიტირია, რა თქმა უნდა, ყველა ტირის, არც ერთმა კაცმა არა თქოს, ყველამ უნდა თქოს რომ ტირის და უნდა აღიაროს ის კაცია, ის კაცი არ იქნება, თუ ის დამალავს რომ არ ტირის, ხა ცრემლი სამარცხინო არასდროს არ ყოფილა. ხშირად გენატრება? არა. როგორი გულწვი ადამიანის იმიჯსტოვებ. ხშირად ჩხუბობ? აი მეტნაკლებად. აი მოდი მითხრა როგორია შეყვარებული სოსო. იცი რა არის? შეყვარებული სოსო ბრაზიანია, ეჭიანიც არის. პირიქით ხარ შენ? ეჭიანიც არის და მესაკუთრეა. აა ბრაზე ბრაზები ხოლმე. ბევრ ამაზე შეიძლება ადამიანი შეიძლება გაგაბრაზონ, თუ არ გაძლევს საბაბს იმისას რომ გაბრაზდე, მაინც ბრაზდები. ხო, მას გიჟი უნდა იყოს საბაბს არ გაძლევს რა გაბრაზდე. ხო, ნუ ბრაზიანია, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა წვრილმაზე გაბრაზდე. ერთგული ხარ. როცა ვარ ადამიანთან ვარ ერთგული. და მოითხოვ ანალოგიურს ხო? რა თქმა უნდა. წინააღმდეგი შემთხვევაში გაწყვეტავ ალბათ ურთიერთობას. კი. ეჭვენ თუ ხარ? კი. ეჭეს ხა. ისეთ პასუხებს მეუნები, რომ მე არ შემიძლია. მარტივად ენდობი ადამიანებს? არა, რთულად. რთულად, ხო? ადვილად ნებდები? არა, რა სისულელია. არ მახასიათებს ცხოვრებაში დანებება. მე მასწავლა ცხოვრებამ ის, რომ უნდა იბრძოლო ბოლო ამოსუთქვამდე და ბევრჯერ დავცემული ვარ და ამდგარ ვარ. ამიტომ უკვე ვიცი ის ფორმულა. როგორ უნდა ვიბრძოლოთ და როგორ უნდა მოვიგო ყოველთვის ომი, ჩემს ასიკეთოთ და ამიტომ ყოველთვის ყველა ბრძოლიდან გამოდიოდი ყოველთვის მოგებული. მინდა გითხრათ. როგორი უნდა იყოს ადამიანი, რომ წარმატებას მიაღწიოს? მიზანდასახული. ჯუტათ უნდა აკეთოს ის საქმე და ის მიზანი უნდა ქონდეს. თავში უნდა იმეორეს, იმეორეს, რომ აი ეს გამომიო, გამომიო, გამომივა და აიძულოს თავის ფსიქიკას, რომ ეს გამოვა და სწორი და მართალი იმ საქმესთან, რასაც აკეთებ და მართალი ადამიანებთან, მისთანაც პასუხისგებლობა გაქვს და ყოველთვის მიაღწევ დასახულ მიზანს და წარმატებას მოვა. ნამდვილად. ყველაზე საშიში როგორი ადამიანია შენეგად მოსახედიდან? ყველელი. ყველელების გვეშინია, ხო? იცი ხო, მეშინია პათოლოგიურად ყველელი და ნარკომანის. ხო, ყველაფერზე წამსვლელია. კი, ყველაფერზე წამსვლელია, წამსვლელები არიან. ადამიანი როდესაც თავის თავს ზიანს აყენებ, სხვასაც გაწირავ, ესეთები არიან ნარკომანები. საქართველოს გარდა ნებისმიერ სხვა ქვეყანაში როგორ ცხოვრა? თვლი რომ უფრო მეტად წარმატებული იქნებოდი? იცი რა არის? აი ეგ ზოგადად ისეთი რაღაცა ზედაპირული კითხვა თუ მგონია, ბერს დაუსვია ეგ კითხვა. მე ისეთი ნიჭიერი დავიბადე მოვლინე, სადაც უნდა დაბადებულიყავი, ალბათ ყველგან წარმატებას მივახწევდი რაღაც გარკვეული დოზით. იცი რა, დიდ ქვეყნებში უფრო მეტი შანსია, რომ იყო მეტად წარმატებული, უფრო მეტი გასახანი ქონდეს ადამიანს და რა. უფრო მეტად აფასებენ ნიჭს და ალბათ ამდენი კრიტიკოსიც არ ყავთ, როგორც ჩვენ ყო საქართველოში, რომ ყველა კრიტიკაზეა გადმოსული და ნაკლებად. დიდ ქვეყნებშიც არის კრიტიკა დამერწმუნეთ და უფრო იქ უფრო იქ უფრო დიდი კრიტიკა არის ხოლმე, მაგრამ იქ ყველას აქვს გზა გახსნილი. აი აქ არ არის რაღაცა ერთდაიგივე ამოჩენებული სახეები გადაცემებში, როგორც აქ საქართველოში ხდება, ერთდაიგივე სასტავისულ, აი ერთი სეზონის 12 გადაცემაში
ანუ ყველა მეორე გადაცემაში ერთი და იგივე ადამიანი მოგებს. აი რატო ეგ მაგას? აი ევროპის ქვეყნებში ტელევიზიებში იქ არის, აი სულ ახალ სახეებს ეძებენ, ახალ ადამიანებს ეძებენ, მოყავთ სახალი ადამიანები აცნობს, ეს უფრო პროდუქტიულებიც არის. საზოგადოების ბრალია ის, რომ რეიტინგს ვინც დებს, ხო, ნუ ეს ჩვენი მედია მენეჯერების ბრალია. ხო, ნამდვილად და სამწუხარო. მეც ვარ დამნაშავე ამაში და ყველა მედია მენეჯერი. როგორი აღიარებითი ჩვენებები გაქვს მოკლე დღეს, სიკეთე ამარცხებს ბოროტებას. რა, ყველა შემთხვევაში. არ არსებობს ბოროტებამ გამოიმარჯვა სიკეთეზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა ჩემთან გადაცემაში სტუმრობისთვის. აი არ ვიცი, იმდენად საინტერესო რესპონდენტი იყავი, სურვილი მაქვს რომ გავაგრძელო და არც დავიღლები ალბათ. და გისურვებ ძალიან ბევრი წარმატება. მადლობა თქვენ და მადლობა ნატა გულიაშვილს, რომელიც ჩემი ბავშვობის მეგობარია და ძალიან მიყვარს და აი ახლა საპროდიუსერო ოთახში შევხვდი რაღაცა მსახურის პერიოდში. აი ხსენეთ ძველი დრო და თლის ძველი პერიოდები გავხსენე ერთად რომ თამაშობდით, ერთად კონცერტებს გავდით, თეატრებს სახიობებს ფარდებს კიდევდით და მაყურებლებს კამებს ვალაგებდით და ბევრი მაყურებელი გყავდა ხოლმე და იქიდან ვიცოდით მე და ნატამ რომ შოუმენები გამოვიდოდით. აჰა, ნუ მოკლედ ორივე საოცარი ადამიანი ხართ და ორივე ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ. კიდევ ერთხელ წარმატება, მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმარი და დაგემშვიდობები შენ და ჩემს ტელემაყურებელს მომავალ გადაცემამდე. ნახვამდის. ნახვამდის.